წულის ანუ დააწიფ ამას და გამოტუმბა ხაერი პირიქით. ნუ გაზიზინდა ჩვენი მანი. მერე გოუსუფთავებთ ასე თავს და გაგვეხით ისე და ისე. აქედან მერე და ვახვევთ ნევს კავზე. მერე თავიდან ასე უნდა. რაც კი არ ვიცი ესე ასე უნდა. მერე უკვე რო გამოდის, ასე უნდა დაახვიოთ ერთ. მე მგონი კაი გამომივიდა. ასე უნდა დაახვიო ზეთო. აი ხო. მერე ბოლოს ცოტა უკან გაწევ და ეს შეიძლება აღარ გაღმება. აბა ძევი და გუგუნი.